სამი გამოცანა. იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ერთი ხელმწიფე და ჰყავდა ერთი შვილი. ხელმწიფის შვილი ნადირობის დიდი თრფიალი იყო. გადაიცვავდა ყოველდღე დაბიურად. აიღებდა მშვილდისარს და სანადიროდ მიდიოდა. ხელმწიფემ იცოდა თავისი შვილის ხასიათი და სიკვდილის წინ ასეთი დარიგება მისცა. შვილო, მე უკვდები. ტახტსაც და სახელმწიფოსაც შენ გაბარებ და ვინც ლო შესაფერისად მართო, ვიცი, ნადირობას ვერ მოიშლი, მაგრამ ჩემი ერთი რჩევა კი დაიხსოვე. ყველა მხარეს ინადირე, ოღონ დასავლეთისკენ ნურასოდეს წახვა. მერე ერთი პატარა კოლოფი მისცა და დაუმატა. ამ კოლოფს თვალის ჩინივით გაუბრთხილდი და მხოლოდ მაშინ გახსენი, როცა ძალიან გაგიჭირდეს. დაასრულა ხელმწიფეს შვილის დარიგება და სული განუტევა. შვილმა მამა მეფური პატივით დაასაფლავა და სახელმწიფოს მართვა გამგეობას შეუდგა. ერთი წელი მამას გლოვობდა. შინთან ფეხი არსად გაუდგამს. მერე კი, როცა მამას წლისთავიც გადაუხადა და ძაცაც გაიხადა, ისევ ძველი ჩვეულება გაიხსენა. აიყოლია ნაზირვეზირები და სანადიროდ სიარულს მოუხშირა. ინადირა ერთ მხარეს, ინადირა მეორე მხარეს, ინადირა მესამე მხარესაც და ბოლოს დასავლეთისკენ წასვლა გადაწყვიტა. ნაზირვეზირებმა მამის ანდერძი მოაგონეს და თვითონაც ბევრი უშალეს, მაგრამ ახალგაზრდა ხელმწიფემ არ დაიშალა. შინაყმებსა და მზარეულებს საგლის მომზადება უბრძანა და მეორე დილით თავისი ნაზირვეზირებითა და ბაზიერ მარეკებით დასავლეთისკენ გაემართა. პირველ დღესვე უამრავი ნადირი დახოცეს. მერე დაანთეს ცეცხლი და სადილის თადარიგი შეუდგნენ. ახალგაზრდა ხელმწიფემ შორს მთაზე ერთი ბროლის კოშკი დაინახა და აიჩემა. გინდა თუ არა იქ უნდა ავიდე და გავიგო ის კოშკი ვისია, ან იმ მაღალ მთაზე რისთვის აუშენებიაო. ვეზირებმა არც ეს განზრახვა მოუწონეს, მაგრამ ახალგაზრდა ხელმწიფემ აქაც თავისი გაიტანა. შეაკასფინა ცხენები. სამი ვეზირი იახლა და კოშკისკენ წავიდა. მივიდნენ კოშკთან. კოშკის კარი დაკეტილი დახვდათ. კარზე კი ასე ეწერა: შემოხვალ ინანებ, არ შემოხვალ და მაინც ინანებ. ახალგაზრდა ხელმწიფე დაფიქრდა და თქვა: რაკი ორივე სანანებელია, ისევ შესვლა ჯობია. იმას მაინც გავიგებ, შიგნით რა არის და შევიდა. შევიდა თუ არა, აქეთ იქიდან 40 ხმალ ამოწერილი კაცი გამოვარდა და ახალგაზრდა ხელმწიფეს შემოერტყა. მოკიდეს ამ კაცებმა ხელი, გაატარეს 8 ოთახი და მეცხრეში შეიყვანეს. ოთახში ტახტი იდგა და ზედ ზეთუნახავი ქალი იწვა. კაცებმა ხელმწიფე ქალის პირდაპირ დააყენეს და უთხრეს: თუ ამ ქალს სამჯერ ხმას ამოაღებინებ, ცოლად გაგატანთ. თუ არა და თავს მოგჭრით და ფანჯრიდან გადაგაგდებთო. ახალგაზრდა ხელმწიფე დაღონდა: რა ქნას, რით ამოაღებინოს ხმა? არადა უკან 40 ხმალ ამოწყდილი კაცი უდგას და ხსნა არ საიტარის. უცებ მამის დანატოვარი კოლოფი მოაგონდა. ამაზე დიდი გასაჭირი რაღა უნდა დამიდგესო, თქვა გულში. ამოიღო კოლოფი და გახსნა. კოლოფიდან ერთი პაწაწინა ჭრელი ჩიტი გამოფრინდა. დასკუპდა ტახტის თავზე და მზეთუნახავ ქალს ჭიკჭიკა ხმით მიმართა. ერთი ქალი გზაზე მოდიოდა. თან ქმარი და მაზლი ახდნენ. ერთ ადგილას დაუღამდათ და საჭმელით შემოაკლდათ. მაზლმა თქვა: მე მოვიტანო და ახლო სოფელში პური საშოვნელად წავიდა. გზაში აჩაღები დახვდნენ. გაძარცვეს და თავი მოჰკვეთეს. მაზლი რომ აღარ გამოჩნდა, ახლა ქმარი წავიდა, მაგრამ იმასაც ის დღე ეწია. ყაჩაღებმა გაძარცვეს და ძმის კვეთით დაატვინეს. ახლა ქმარიც რომ აღარ გამოჩნდა, ადგა ქალი და თვითონ წავიდა. იარა იარა და ქმარი და მაზლი იპოვა. დაჯდა საწყალი ქალი. წაიშინა თავში ხელები და ტირილი დაიწყო. სად იყო და სად არა, ჯაგებიდან ერთი თაგვის ბახალა გამოწვრა.
ქალს გული მოუვიდა. ესროლა ქვა და მოკლა. ჩაკებიდან ახლა დედათაგვი გამოწურა და ქალს შეუტია. შე ასეთ ისოთო, შვილი რაზე მომიკალი? ბრალი შენი, შენ რას უზამ, შენს ქმარ მას, თორემ ჩემ შვილს ახლავე გავაცოცხლებო. გაიქცა ისე უველში, ბირბირ მოირბინა, რაღაც ბალახი მოწყვიტა, მოიტანა, წაუსვა თავის შვილს და გააცოცხლა. დედაშვილი წრუტუნით შეცოცნენ ისევ ჯაგებში. ქალმა დაიმახსოვრა ბალახი და თვითონაც მოკლიჯა. მოუსმა ქმარ მასს და ორივე გააცოცხლა. მაგრამ გახარებულს აერია და ქმრის თავი მასს მოაბა და მაზლისა ქმარს. ახლა მითხარი, ზეთუნახავო ასულო, რომელს უნდა დარჩეს ქალი? ტანით ქმარს თუ თავით ქმარსო? რა თქმა უნდა, ტანით ქმარს, ამოიღო ზეთუნახავმა ხმა. ჩიტმა შეიჭიკჭიკ შევიფთხიალა და მეორე გამოცანა დაიწყო. Турგალი, თერწი და მხვდელი მიდიოდნენ. ერთ წრეში დაუღამდათ. დაანთეს ცეცხლი და ღამის გასათევად დაბინავდნენ. როცა ივახშმეს და ძილიც მოეკიდათ, თქვეს: მოდით, ორ-ორმა დავიძინოთ და მესამემ უყარაულოთ, რომ ნადირმა არ გაგვაფუჭოს. ყარეს წილი და პირველად ყარაულობა დურგალს ერგო. დაიძინეს მხვდელმა და თერწმა. თურგალი კი ზის ცეცხლთან და ფხიზლობს. ბოლოს მობეს და უქმოდ ჯდომა, ერთი ხის ქალი გამოთალა და ხეზე მიაყუდა. გავიდა დრო და ახლა თერც ერგო გუშაგობა. თურქალმა და მღვდელმა დაიძინეს. თერძი კი ზის ცეცხლის სპირას და ფხიზლობს. მალე იმასაც მოსწყინდა მუქთად ჯდომა და თურგლის გამოთლილ ქალს ტანსაცმელი შეუკერა. ჩააცვა და გამოაწყო. ბოლოს მღვდლის ჯერიც დადგა. თურგალმა და თერძმა დაიძინეს და მღვდელი ცეცხლის პირას ჩამოჯდა. მოსწყინდა მღვდელსაც მუქთან ჯდომა, მიიხედ მოიხედა და ინახა ძვირფას ტანსაცმელში გამოწყობილი ხის ქალი და გუნებაში თქვა: მოდი ვილოცებ, შევთხოვ ღმერთს, რომ ქალს სული ჩაუდგასო. დაიწყო ლოცვა. ქალს მართლაც ჩაედგა სული და ხორციელ ადამიანად იქცა. ახლა შენ მითხარი, ზეთუნახავ ასულო, რომელს ეკუთვნის ის ქალი? დელს, თურგალს თუ თერცს? რა თქმა უნდა, იმას, ვინც სული ჩაუდგა და ხორციელ ადამიანად აქცია, ნიუგო ქალმა. ჩიტმა უფრო მხიარულად ჩაიჭიკჭიკ შეიფთხიალა და მესამე გამოცანა დაიწყო. გზაზე სამი კაცი მიდიოდა: გულთმისანი, ფეხმარდი და ექიმი. გულთმისანმა თქვა: ჩვენი ხელმწიფის ქალი ავად გამხდარა და სულთ მობრძავი წევსო. აბა, რომ მიუსწრებდე, გადავარ ჩენტი, მაგრამ იქ ვინ მიმიყვანსო? თქვა ექიმმა. ფეხმარტმა უთხრა: მე მიგიყვანო. ფეხმარტმა შეისვა ზურგზე ექიმი და საჩქაროდ ხელმწიფის სასახლეში მიიყვანა. ექიმმა ავანტყოფს წამალი დაალევინა და მოარჩინა: ახლა მითხარი, ზეთუნახავო ასულო, ვის ეკუთვნის ის ხელმწიფის ქალიშვილიო? ვიც მოარჩინა იმას, მიუგო ქალმა. რა კი მესამედაც ამოაღებინა ხმა, ჩიტი კოლოფში ჩახტა. ზეთუნახავი ქალი წამოდგა, გადაეხვი ახალგაზრდა ხელმწიფეს და უთხრა: შენ ყოფილხარ ჩემი ბედი და სადაც გინდა, იქ წამიყვანე. წამოიყვანა ახალგაზრდა ხელმწიფემ ზეთუნახავი ქალი, წამოიღო მთელი ქონება, ის შეიარაღებული 40 კაცის თავის ამალაში ჩარიცხა და გამოსწია შინისკენ. შინ მისვლისთანავე მოიწვია საღვდელოება და დიდი ქორწილი გადაიხადა. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ქვილი